გვიან ღამით სახლში უბრუნდებოდე. სახლამდე ფეხით გასეირნება გადავწყვიტე, ამიტომ ტაქსი არ გამოვიძახე. გარეთ არავინ იყო. ბარგთან როცა ჩავიარე, შუა გზაზე მდგარი ბიჭუნა დავინახე, რომელიც ბურთით პირდაპირ გზაზე თამაშობდა. ამ ნერვიულდი, უკვე თითქმის შუა ღამე იყო. მას შორიდან ვუყურებდი, უეცრად შემომჩნია. მივუახლოვდი და ვკითხე, თუ სად არიან მისი მშობლები. მან პასუხი არ გამცა, უბრალოდ მიყურებდა. გადავწყვიტე პოლიციაში დამერეკა, ეს საქმე მათთვის გადამებარებინა, მე კი გზა გამეგრძელებინა. 112 ავკრიფე, მაგრამ სარი უბრალოდ არ გადიოდა. შემდეგ ბიჭუნამ ქაღალდის ნაგლეჯი მომაწოდა. მასზე ნომერი და სახელი გავარჩიე. ვივარაუდე, რომ ნომერი მის მშობელს ეკუთვნოდა, არტური კი ალბათ ბიჭუნას ერქვა. დიდი ხანი ურეკავდი, ბოლოს როგორც იქნა მიპასუხეს, მაგრამ ისიც იყო საუბარი, უნდა დამეწყო, რომ ტელეფონში ქალბატონის ტირილის ხმა გავიგონე. მამთხოვა მეჯერ აღარ დამერეკა და ასე აღარ მიხუმრა. შეშინებულმა ურმილი გავთიშე. ამ დროს შევამჩნიე, რომ ბიჭუნა აღარსად ჩანდა. ვეძახდი, ვეძებდი, მაგრამ ბოლოს ვიფიქრე, რომ ეს ალბათ ბოროტი ხუმრობა იყო. სახლში როცა მივედი, ინტერნეტში ბიჭუნასა და კონკრეტული ქუჩის სახელი ჩავწერე, რასაც მივაგენი კი შოკში ჩამაგდო. პატარა არტურს ავტომობილმა დაარტყა, სულ რაღაც ერთი თვის წინ. დედამის კი ღამღამობით ვიღაცები ბოროტად ეხუმრებიან, ურეკავენ და ეუბნებიან, რომ მისი შვილი გზაზე თამაშობს. ამ შემთხვევაში კი ბოროტი ხუმარა მე აღმოჩნდი, რომელმაც ეს ყველაფერი გაუცნობიერებლად გავაკეთე.